ზოგ ადამიანს სპორტული აღნაგობის მამაკაცები მოსწონს. ზოგ ადამიანს განათლებული, ერუდირებული, ზოგს ფულიანი მამაკაცები მოსწონს. ხოლო მე მომწონს უპრინციპო და უპასუხისმგებლო მამაკაცები, რადგან ისინი მაძლევენ კონტენტის შექმნის შესაძლებლობას. ასე რომ დიდი მადლობა მათ. მე მინდა გაგაცნოთ დღევანდელი გმირები. მოკლედ, YouTube-ზე ვარ ჩვეულებრივად და მიგდებს ერთ რეკლამა, სადაც გამოდიან გიორგი ჯანელიძე და ირაკლი ვახტანგიშვილი, ანუ კაცების შოუს წამყვანები და მხდება ესეთი რეკლამა, რომ გამოიწერეთ ჩვენი არხი, სადაც ჩვენ საუბრობთ და განვიხილავთ მსოფლიო ჩემპიონატის თამაშებს. მეთქი, wait a minute. ბატონო გიორგი და ბატონო ირაკლი, თქვენ არ იყავით ერთი წლის წინ რომ ტიროდით, რომ რუსეთში მივდივართ ხალხო, გამოდით ქუჩაში დავამხოთ მთავრობა, ახალი არჩევნები. ეხლა რა შეიცვალა? და მოდი ვნახოთ ვიდეო. იქნებ ძალიან გული შესტკივათ ეხლა პატიმრებზე, რომლებიც თუნდაც შესაძლოა რომ ამათ დაძახებულზე გამოვიდნენ, რადგან ცნობილი ადამიანები არიან, მრავალი წელია ტელევიზიაში არიან, ინტერნეტში არიან და ბევრი პატივისმცემელი ყავთ. და არ გამოურიცხავ, რომ ამათ დაძახებულზე გამოვიდა ხალხი და ეხლა ციხეში არიან 5 წლით. ალბათ მაგათაც ახსენებენ, ხო? და ალბათ ბოდიშს მოუხდიან, რომ აი ბოდიში რო ჩემ დაძახილზე და მე რომ მოგიწოდებდით, რომ გამოდით ხალხო, გამოდითო, მაგის გამო ციხეში ხეთხართ, ხო? დიდი ალბათობით. ნახოთ აბა. სულ მალე დაიწყება მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში და ამ ტურნირზე თქვენთან ერთად ვიქნებით. აჰა. მოგიყვებით ფეხბურთის ზერელი ისტორიას, გვექნება გუნდების არასოლიდური წარდგენები. აჰა. ტურნირის დაწყების შემდეგ კი შემოგთავაზებთ მატჩების დილეტანტურ ანალიზს. აჰა. შემოგვიერთდით მსოფლიოზე დღე და ღამე. ანუ ეხლა იქნება პატიმრებზე საუბარი, თუ ეხლა იქნება რუსეთზე საუბარი, სადაც ცხოვრობთ თქვენი თქმით. ამიტომ რომ მე მართლა მეგონა რომ რუსეთში ცხოვრობდით, მე ბატონ გიორგი ჯანელიძის იუმორს პატივს ვცემდი 20 წელი. და მე მჯეროდა რომ ის რომ მეუბნებოდა რომ რუსეთში გავიღვიძებთო, მე მჯეროდა რომ რუსეთში ვიღვიძებდი. დღეს რას აკეთებს? პრომოკოდი აჭარაბეთზე შეიყვანეთ გიორგი ჯანელიძე 20 და მიიღეთ 20 free spin-ის აჩუქრად. პატიმრები კარგად არიან. მოდი მე მინდა გაჩვენოთ გიორგის ვიდეო, რადგან ხალხი ზოგადად ძალიან გულმავიწყია და მესმის აბსოლუტურად, რადგან ყოველდღიურად იმდენ სიახლეს ვიგებთ ტელეფონის და ინტერნეტის ქონის გამო, რომ გვავიწყდება რაღაცები, მაგრამ მე არ მოგცემთ იმის საშუალებას, რომ დაგავიწყდეთ. უკვე ძალიან თვალშისაცემ კრიზისში არის ქვეყანა შესული. მოსახლეობის დიდი ნაწილი დგას აქ ყოველ დღე და ითხოვს ხელახალ არჩევნებს. ყველი ვიყოთ მშვიდობიან. ჩემი აზრით ეს გამოსავალია ახალი არჩევნების დანიშნა. აგერ ბატონი გიორგი დგას, ანუ იმდენად მძიმე და საველე პირობებში, რომელიც ხვირი და სახე გაყინული აქვს, თუმცა მაინც იბრძვის, რადგან ადამიანს სამშობლოს სიყვარულს ვერ დაუშლის ვერაფერი. გარდა აჭარაბეთისგან შემოსული ფულების. აი ეს ხართ ბიჭო. ეს ხართ ზუსტად. არარაობები, უმაქნისები, ყოველთვის დამარცხებულები და ყოველთვის ყველაფერზე შემგუებლები. თუ გამოდიხარ რომ ეს მთავრობა რუსეთში მიგვაქანებსო, ან ჩვენ მტერთან მიგვაქანებსო და მაგას იძახი აბსოლუტურად ყველას გასაგონად, რომ ხალხო გამოდით, შეხედეთ რა ხდება. მე მეორე დღეს არ უნდა იყო ისე, რომ მომენტ free spin-ები არ გინდათ ხალხო. ახალ დარეგისტრირებულ მომხმარებლებზე მიიღეთ 50 ცალი free spin-ის საჩუქრად. იკო, ნახე კურასაომ როგორი ჩაახუჭუჭა კუთხური? აჰა, ძალიან მაგარი თამაში იყო. ნამდვილად გიორგი, გეთანხმები. მაგრამ იმაზე რა ვშვებით გიორგი, რომ ერთი წლის წინ ტიროდით, რომ რუსეთში მივდივართო? არაფერს იკო, მაგას ხალხი დაივიწყებს. არ დავივიწყებთ ხალხი. ხალხს ყოველთვის გვეცოდინება, რომ თქვენ ხართ აბსოლუტურად უპრინციპოები, რომ ხალხს ეძახდით გამოდით პროტესტებზეო, მე ხალხი დაიჭირეს, მოძალადეები და თქვენ კიდე ეხა ხეთხართ და
ფრისპინები. კურასაო მოუგო 2-0 კოტ დიუარს. რას ვაკეთებთ? ნახე, 125,000 ნახვა და 1 კომენტარი. ანუ 125,000 ადამიანმა ნახა ეს ვიდეო და მხოლოდ ერთმა დააკომენტარა. ვინ არის ეს ერთი? აჭარაბეთის PR მენეჯერი. ყოჩაღა, საუკეთესო პოდკასტი შექმნით. ყოჩა, ოფ. და მე მიუტანა ეს კომენტარი უფროსო. ნახეო, რა კარგი კომენტარები იწერებაო. წარმოდგენილი გააქვთ საერთოდ 125,000 ნახვა და 1 კომენტარი. ჩემთან 10,000 ნახვაზე 1-300 კომენტარია ხოლმე, ხალხი ერთმანეთს რო აგინებს კომენტარებში. ვიღაც შემაგინებს, მე ჩემიანები რომ მიყვარხართ. მიშაზე რა გვიშენი გამსდენი მოხდა. იწყება ხოლმე და აი გარე რეალური ხალხის გამოხმაურება და არა ეს, რომ ეს გაცვეთილი, ჩაძირული, ფსკერზე მყოფი ტიტანიკივით კაცები იწყებენ რაღაც ახალს. მსოფლიო ჩემპიონატი რა უნდა განიხილოთ ბიჭო? ვინ უნდა მოგისმინოთ? კაცების შოუ გადის 20 წელია უკვე. აი დაიღალა ლაბაძე თავისი ჯარის ისტორიებს ყვება მე-5 წრეზე, რომ მე რო ვიყავი პალკოვნიკი და ვიღაცა შასტუნოვმა რომ მითხრა რომ 10 მანია გააკეთეო. დაიღალა ხალხი, მეგობრებო, დაიღალა. და ნუ წუწუნებთ მაინც, ბიჭო, მაინც გინახავენ კომპანიები, მაინც მოდიან თქვენთან, ხო ხედავთ რომ თქვენია ეს ყველაფერი. თელი ფული არის თქვენ განკარგულებაში. ანუ ვინც დადიოდა ამ აქციებზე და რუსეთში ვართ, მთელი ფული მიდის მაგათთან. მაინც წუწუნებენ, მაინც უკმაყოფილოები არიან. მე რაღა უნდა ვთქვა? მე რაღა უნდა ვთქვა მართლა. ყველაფერს სიმართლეს გეუბნებით. ნუ რა თქმა უნდა, ეხა ბევრ ადამიანს გწყინ სიმართლე, მაგრამ ეგ თქვენი გადასაწყვეტია, თქვენი წენა, თქვენი გადასაწყვეტია. ჩემთან ვინ მოდის? ბიჭო, აჭარაბეთი მოსულა ჩემთან, კოკა-კოლა მოსულა, მთის წყალი მოსულა, ფანტა თუ ვინ? არა, ესენი მაინც უკმაყოფილოები არიან. დაჩაგრულები ვცხოვრობთ, რუსული მთავრობა გყავს. რა რუსული მთავრობა გყავთ? აი მართლა იმსახურებთ რუსულ მთავრობას. ყველა ვინც უკმაყოფილოა დღევანდელ დროში ცხოვრებით. ლაბაძე რა შვება სხვა შორის სახლს ხო იშენებს ეხა ერთ 5 სართულიანს TikTok-ზე მხვდება ხოლმე მაგის ვიდეოებიც. ეგეც ხო ძალიან შევიწროებულია რა, ეგეც ხო დადიოდა აქციებს, რომ რუსული მთავრობა და ეხა მოარტყა რაღაც 5 სართულიანი სახლი. ბატონო დავით, აღარ ცხოვრობთ რუსეთში? რატო იშენებთ სახლს რუსეთში? თუ იმისი გჯერათ რომ ოპოზიციონერებს რეალურად ჩაგრავს მთავრობა, რატო იშენებთ აქ სახლს? წაბრძანდით ბრიუსელში იცხოვრეთ, წაბრძანდით პარიზში. იქ აიშენეთ სახლი. ტვინი გაბურღეს ბიჭო რა, აი მართლა თვითონ როგორ არ ცხვენიათ. რაღაცა ნერვი როგორ არ უტოკდება და შუბლის ძარღვი როგორ არ უფეთქავთ. რომ აი დაჩაგრულება წარმოგვიჩენენ თავს, რომ ჩაგრავს მთავრობა და ამ დროს 5 სართულიანი სახლი, იქით ბიზნესები, გადაცემები, ყველა სპონსორი ამათი, დაჩაგრულები ვართ, გადადგეს მთავრობა. რა მთავრობა უნდა გადადგეს, ბიჭო? დღე და ღამე აი ბიძინას ხატი უნდა დადგათ სადღაც მთაზე და მუხლის ჩოქებით უნდა მიდიოდეთ. იმდენად კარგად ცხოვრობთ. კაი, მოკლედ ამ გაცვეთილი კაცებიდან გადავიდეთ ჯერ გაუცვეთავ კაცებზე. ამათი ვიდეოც შემხვდა დატო ბაციკაძე და გიორგი კალატოზი. ხვიჩა კვარაცხელია სალანძღავ ცნობილ ეთერზე. მოდით ვნახოთ აბა. ამ კვარაცხელიას თემაზე მაგდა კლდიაშვილმა ვილაპარაკა და ადრე მე მგონი, მაგრამ რას როდის არ შევხებოდი ჩემპიონთა ლიგა რო იყო, ეხა კიდე რომ მოიგო. ხო. ისევ დაიწყო. შენ ხო TikTok-ი არ გაქვს თან შენ. Facebook-ისეც ხო ისევ, ბიჭო, ეგ რო გინდება. მე არ გეუბნები რომ იმათ სწორად ილაპარაკეს და მე ბევრი შენიშვნა შეიძლება თქვა მაგ ვიდეოზე, რომ არ მომეწონა ეს სხვანაირად მომხდარიყო, მე კი არ ვამართლებ იმ ნარატივს, ვთქვათ, რაც გაჟღერდა იქ. რაღაცები შეიძლება მართალი იყო, მაგრამ კლიენობაში შეიძლება არ ვარ. რაღაცები შეიძლება მართალი იყო. რაღაცები რა იყო მართალი? მოდით გაჩვენოთ ის ეთერი, ვინც არიცით ან არ გახსოვთ. რაზე იძახის კალატოზი, რომ რაღაცები შეიძლება მართალი იყოს. ანუ სამი ზრდასრული ადამიანი ერთი ლეტპისად შეიკრიბა და 20 წლის კვარაცხელიას ჩაგრავენ როგორ იცი 15 წუთის მანძილზე მიდის კვარაცხელიაზე აი როგორი რტყმა იცი რომ თითქოს აი ქურდი ზონაში რაღაც შეეშალა და 10 ჯერ აქვს ჰიდროელექტროსადგური სათქმელი და აი
ისე ურტყამენ იმენა ეს სამი ზრდასრული ადამიანი 20 წლის ბიჭს რომ მოდი გაჩვენოთ ერთს პირობითად ხვიჩას იმ პირობებს ვერც ერთ ევროპულ საშუალო თუ გრანტში ვერ გაყიდის ხვიჩას მესვეული ხვიჩას იმ ფასად როგორც დავუშვათ ზენიტში რა თქმა უნდა ეს არის რა თქმა უნდა აბა ჯგუფში შევიდეს მაგრამ მე არა ვარ ილუზიების მიმდევარი ადამიანი რომელიც ფიქრობს რომ ხვიჩა არის რაღაცა ფენომენალური ფეხბურთელი რომელსაც მარტო შეუძლია საქართველოს აიაქს უთხრა სახეზეც და მოკლედ მიდის აი როგორი ჩაგურა იცი ხვიჩასი 15 წუთის მანძილზე ამ ზრდასრული ადამიანების მხრიდან რომ ხვიჩას რა უნდა გამოუვიდეს კაცო ხვიჩა რუსეთში ჩარჩება სამუდამოდ რადგან სამშობლოს მოღალატე აქციებზეც კი არაფერი თქვა აზე ხარ წარმოდგენილი გაქვთ ქართული ოცნება არ გააპროტესტა 20 წლის ფეხბურთელს თხოვდნენ და მანდიდან იყო ზოგადად ეს ნარატივი წამოსული რომ ანუ ხვიჩა არ აკრიტიკებდა ქართულ ოცნებას და არ იძახდა რომ გადადგეს ოცნება კაცო ეს სისხლის მსმელი რეჟიმი და ეგეთებს არ იძახდა და მაგიტომ წამოვიდა აგრესია რომ ადამიანი წარმატებას აღწევდა და რას ქვია წარმატებას აღწევდა თან ნეიტრალური ხარ ხო და პოლიტიკაზე არ საუბრობ ჯერ 20 წლის ფეხბურთელს რომ ეკითხები რომ ხვიჩა ხვალ არჩევნებია ვის უნდა მივცე ხმა დროზე მითხარი რამდენად აი დეგენერატიული დაავადება უნდა გჭირდეს და უკვე იმხელა ფაზაში უნდა იყოს შესული რომ 20 წლის ფეხბურთელის რჩევა გჭირდებოდეს პოლიტიკაზე შენ და იმის გამო რომ ხვიჩამ იქიდან გზავნილები არ გამოაგზავნა რომ მიდით ხალხო გადააყენეთ ეს დამპალი ქართული ოცნება მაგის გამო 15 წუთი ჩაგრავდნენ ტელევიზიაში ეს ვინ არის საერთოდ ამას ვინ იყიდის არაფრის მაგნი უმაქნესი ფეხბურთელი აი 20 წლის ხვიჩას რა უნდა ვკითხო აი მაქსიმუმ ხვიჩას 20 წლის ასაკში ვკითხო რომ მცველი როგორ მოვატყუო ამ ბურთს ფეხი როგორ დავარტყარო კარგად წავიდეს და მეკარემ ვერ აიღოს პოლიტიკაზე რო ეკითხები 20 წლის ფეხბურთელს რჩევას ესე იგი სპლინტერი ხარ კუნინძების მასწავლებელი ვირთხა ხარ ანუ რომ ცდილობ რაღაცა გამოსტყუო და შემდეგ აი ამაზე ააგო მთელი შენი რაღაცა რეზონანსული გამოცემა და ნუ ეხლა ამათ რას წყინთ რომ კაიო რა ყველაფერსო თავის საზღვარი აქვს რომ რამდენი ხანი უნდა ჩაგროთო ესენიო მე გეტყვით მეგობრებო აი 40 წელი ჩაგვრა როზგებსაც მიუსჯიდი აი ისეთ ქვეყანაში რომ ცხოვრობდე როგორცაც თქვენ ხატავთ როგორადაც თქვენ ხატავთ საქართველოს აი მართლა როზგებს მიუსჯიდი ეგეთ ადამიანებს აი ჟურნალისტებს ნუ ქალებს კაი ნაკლებს მაგრამ მაინც ერთი 6 როზგი ქალებს 300 იმ ერაძეს ბიჭო ეგ რო გინდება მე არ გავუნები რომ იმათ სწორად ილაპარაკეს და მე ბევრი შენიშვნა შეიძლება თქვა მაგ იმ ნარატივს ვთქვათ რაც გაჟღერდა იქ რაღაცები შეიძლება მართალი იყო მაგრამ კლიენობაში შეიძლება არ ვარ მაგ მხარეს და სხვანაირად ვიყოდი მე მაგრამ ახლა ჩემპიონთა ლიგას იგივე მეორედ კვარაცხელი მოდი Facebook-ზე შევალ ახლა იმათ ფოტოს დავდებ რომ გამოიღეთო ზუსტად კი აი ეხა გავაკეთებ Facebook-ს შევალ და დავდებ იმათ ფოტოს და ვეტყვი რომ გამოიღეთ თქო მესამედ რომ მოიგებს მერეც დავდებ და მერეც დავწერ რომ გამოიღეთ თქო იმიტომ რომ აი ეგეთ ბოროტებს ეგრე უნდა მოექცე ძალიან ცუდი საქციელია რა აი ჯერ ხო იმ ადამიანების მიმართაც ბიჭო ანუ რა დააშავეს ეგეთი როდემდე ძალიან ცუდი საქციელია და როდემდე ანუ ტიპები 20 წლის ბიჭს ჩაგრავდნენ ბიჭო თქვენ 20 წლის ბიჭის გონებრივ მდგომარეობას რატო არ ითვალისწინებთ აი ხვიჩა კვარაცხელია რომ აღმოჩენილიყო სუსტი ნებისყოფის მქონე და აი ეგ გულთან ახლოს მიეტანა რომ აი ნახე ტელევიზიაში საუბრობენ რომ არაფერი გამომივა და აი მაშინ აბა რა უყო ხელს ჩავიქნა მაგაზე რატო არ ფიქრობთ თუ ანუ მოსულა აქედან ვაჯვათ ჩვენ ადამიანს და მე როდესაც ყველას დაუმტკიცებს რომ მართლა ღირსია ერთ-ერთი ფენომენალური ფეხბურთელია ყველაფრის ღირსია რაც მის ცხოვრებაში მოდის და კარგი მოდის ხო მე ანუ ესენი არ უნდა ჩაგროთ რატო არ უნდა ჩაგროთ ჩემი გადაცემა მომხრეა ამ სამი ჟურნალისტის ჩაგვრის აბსოლუტურად მთელი მათი ცხოვრების მანძილზე სად მუშაობს ვაფშე მუშაობს სადმე ეს დავით ერაძე ნუ სად უნდა მუშაობდეს ახლა დაეთრევა სადღაც იმაზე ტევ პირველზე ფორმულაზე და ისე მთავრობა ცუდი ჰა
ამაზე მეტი შეურაცხყოფა რაც ოცნება მიაყენა ნაკრებს არავის მიუყენებია და შენ რა შეურაცხყოფაც მიაყენე საუკეთესო ქართულ ფეხბურთელს მაგაზე ბოდიშს როდის მოიხდი როდის გამოეთრევი და როდის იტყვი რომ დიდი ბოდიში არ ვიყავი მართალი და იმის გამო შევუტიე ადამიანს ახალგაზრდა ბიჭს რომ უბრალოდ ანტისახელმწიფოებრივი განაცხადები არ გააკეთა და გვერდზე არ დაგვიდგა TV პირველს და ფორმულას და მთავარ არხს. როდის იტყვი მაგას, როდის აღიარებ მაგას, რომ ყველაფერი იყო პოლიტიკური და პოლიტიკურად მოტივირებული. დავით ერაძე, მოგიტყან დავით ერაძე, 300 ნახვა სამკვირაში, მაგარი პოპულარული ტიპია. დავით გაიქაჩე ხო მაგრად. 300 მნახველი ყავს ერთ თვეში. საღოლ ძმა ვაი შენ უნდა იყო ხუჩას ადგილას რა. მით გადაურეკე ხუჩას რაღაცა რჩევები მიეცი რომ ხუჩა აი ბურთი ესე უნდა ჩაახუჭუჭო ხოლმე რა აზზე არა ხუჩა შენ ხარ კამფეტივით მაგიტომაც ხარ დღე და ღამე TV პირველზე და მაგიტომაც არავინ გიყურებს რომ 0 ხარ და 0-ად დარჩები და ამათ რა აწუხებთ ვაფშე როდემდე შეიძლება როდემდე და სამუდამოდ შეიძლება მეგობრებო სამუდამოდ და კი იმსახურებს ამ ბოდიშს არ მოიხდის და სანამ არ აღიარებს რომ ეგ ყველაფერი გააკეთა პოლიტიკის გამო რომ ხვიჩა არ გამოვიდა ქართული ოცნების წინააღმდეგ და ამიტომ ბანძი ფეხბურთელია და რუსეთში დარჩება სანამ მაგას არ აღიარებს მანამდე აბსოლუტურად მოსულია ჩაგვრა და მე ვერ ვაგინებ ეხა დავით ერაძეს და კომენტარებში რა თუ გნებავთ აგინეთ კოცნით მიყვარხართ დავიშალეთ